ახლა დაიწყო საჭმლის მომზადება. გამოვალაგე ყველაფერი. ივერიჩი დავთქმათ. და მანამდე კიდე მათეს მინდა მაკარონი გავუკეთე და მაკარონი არა ვიცი. კარტოფილი არ არის ჯერჯერ. კარტოფილი სადაა კარტოფილია ბა? გასაკეთებელი კარტოფილია, გასაკეთებელი ბა. Ой, мне э годис იქნება იცი ერთაჩი. Ой, მე კარტოფილი გამოვხარშო მაგ. ხაო. არა, დაამაცადე გიჩი. აჯობ სანდალი მიღო. აჯობ სანდალი გინდა? კარტოფილი და. ხო, აჯობ გინდა. აჯობ სანდასაც გავაკეთებ და. ეხლა პირველი ჩი უნდა გაგაკეთო. არა, ხელებთან ყომოჭა უკაცო. აი, მაგრამ პარაპიგა ხა. არა, ჭამთ ხელები. მაცაც ხელად. ნოტო არ გამიწე. ესე. აი, წე. ჰა? აი, წე. შე, მომო. შის ყარა მოგიდე, ძიბავ. ხო, კაია. სამწარი. იგა. ესე იგი ხამე რა მინდა? ჯამი მინდა. აი ეს. აუგთ ხო რა ჯახაჯუხის მისდე? გეხვეწები მათე. გეხვეწები და თუ გიყვარო რა. შოუბა. არ გიყვარო ესე იგი. ეძე, აი ეძე. ხუცე დააყენე მაშინ ჯახაჯუხი ისმის რაღაცნაირი. ჩვენ ექვსზე ვართ შეთანხმებული, მაგრამ ზოგ ვიდეოს მეტი ხმა აქვს ხოლმე უფრო. აი გემათე? ასე იყოს ეს? აი, აი ხო. ეგრე შევკრიბა. ამას აქვს ესე. მე მაგას აქვს ეგეთ ხმა და მე მაგას გეუბნები, სხვას არა აქვს ხოლმე ეგეთ ხმა რომ შევკრიბი. ექვსზე და მაგას მაღალი ხმა აქვს, ხი? მე მიყვარს გაფრთქმული გაფრთქმული როცა არის ბადრიჯანი. ეს არის, რა ქვია, აჯაქსანდაში ვთქვი ხოლმე. შეიძლება პატარა ხაჟები ესე ცოტა დარჩეს, მაგრამ ძირითადად ვთქვი, არ მიყვარს მეკანი. რა ვიცი, აბა თქვენ როგორ აკეთებთ, როგორ მოგწონთ? მე ყოველთვის ვაცნიკავს. ესე უფრო მომწონს. ნუ ცოტა არის, ბევრი არ არის, რაც არის. რაც გამომა გავაკეთოთ. კარტოფილს ცოტა მეც გავაკეთებ, იმიტომ რომ მათეს რა არ უყვარს კარტოფილი. და პიურეც უყვარს და ნუ აჯაქსანდაშიც მეტი რო იქნება კარტოფილი, უფრო მოიწონება ვიდრე ბადრიჯანი. ბადრიჯანი ისედაც კარტოფილი უფრო მეტი უნდა იყოს. ქემია წი, რა ვიცი. მარტო კარტოფილი. უფრო გემრიელია ხო? მარტო კარტოფილი. მარტო კარტოფილი ვერ იქნება, იმიტომ რომ აჯახსანდალი მარტო კარტოფილით არა, რეგაი პიური მათე. ჯახაჯუხი აქვს მათე. დიდი ჯახაჯუხის ხმა ის. აშა. რა საშიჭა? ესო. აში ჭამეჯახსან დასა? ფეჭა. და კარტოფილი. ხოი. ეგეც უნდა გავუკეთო. არა, მაგაცონდე, თამატაფილი არ. გუშინ ვიღაცამ დამიწერა კომენტარში, რომ ჟანო, შენი სახლი არ მოგენატრაო გორისაო და არ მომენატრა საერთოდ. არ ვიცი, იმიტომ რომ ჯერ სულ რამდენი ხანია. ანუ აქ იმდენად მომწოს და იმდენად შენ თუ მე უფრო კრედიტორში მურავ თუ მინდა ვარო შეიძლება დამალოვა გაყიდო. ჰა. გაზის ის მოვიდა. გადასახადინეთა რამდენი მაგ ერთი წუთით თუ არ დაიკარგა გეტყვით ახლავე.
არა, ეს უნდა გაიხსნას. მე რეკუტ გაზისის მოვიდა რა იმ წუთში. რა არის მათე? ბოლო-ბოლო მოგენატრა თუ არა, ეს მაინტერესებს. ხიდის თავის სახლი. არა. არა. ანუ არ გენატრება. მარტო რა მოგენატრა? რა სამბობდი? ძველო მოენატრა მარტო მაქეს. იცი რატო? ანუ ისე წახვიდოდი თუ არა ხიდის თავში? ჰა? წახვიდოდი ხიდის თავში საცხოვრებ რა? არა. ანუ წარმოგიდგენია. აი ბავშვს ხოლმე უნდოდეს. რა? თუ კარგად იყო იქ, თუ მოსწონდა იქ. აა ვერ წინაზლებდე საქო ეგია. ხოლმე უნდოდეს იქ წახვიდა. არა. კაც კი მიკითხე ხა თვითონ მითხავე თვითონ ჩემაზის მაწესთვის. აზე კიდე უნდა ხო, მაგრამ დენი ხანია არ შევკითხი ვარ. ანუ აფუნდა. ხო, და მეც იმგენად კარგავ გუზნოფა თავს, იმგენად მომწოს. არ ვიცი ჯერ ახალია თუ ახალია და მაგიტო თუ ყოველთვის ესე ვიქნები და არასოდეს არ მომწყინდება აქაურობა, არ ვიცი. მაგრამ ამ წუთში საერთოდ არ მინდა იქით. არ მინდა. ეხლა ჩასასვლელები ვარ გუშინაც ხო თქვი აუცილებლად რაღაცები არის. ხიდის თავში წამოსაღებინა, ვისხე და არა რაღაცები, მაგრამ ეხლა კი არ მინდა წასულა. არა მასული. აბადია თავა. მარტო გია. მერე ლოგინით სამაქ ჩამოსატანეი გასახლებლად არის ნიტანელი მაქრო გამიახო და ნუ რაღაც საქმეები იქით არის რა ჩასასვლელები ვარ მაგრამ რა სახში დავწერ მოვარე სადაც მაქრო რა სახში დავწერ ხა აკა და მამალა რა მე აკავა ადგილი აღარ იქნება მანქანაში რაღაცები მე ჩატოს და ამოიღო შენ რა დავწერ ხა აი მე თუმეტეს რო ჯერ თბილისისაც ხო ვერაფერი ვერ გავიგე. იმიტომ რომ ესეთ ამბებში ვარ, გადმოსვლისა და გადმოსვლის ამბები თულია. მე ფულს დავეწავე რა მე რო ხა? ხო, რა თქვი ხო? რა უნდა ისო? ვიღეში ხო? ხო, ხო. აა ანუ რო დავლაგდებით, მე უფრო გავიგე, დავარ. სულ რამდენჯერ მოვასწავით მეტროს რო გავედით რა ვიცი დავთვალიერეთ რაღაცები. სულ ერთი რო ჯერ ვიყავი გასული. სანამ დიახამდება. ანუ ეს სახლის გაყიდვა. არა ყოფნი ის. არა საჭმე მათ. ესე იგი ქვაბი გავრეცხე. და მოვედი. ხო, გაზის გადასახადიც ნახე და არის გადასახდელი 13 და 55 თეთრი და გოში იმედენი მოდიოდა. არ ვიცი რა. არ ვიცი, ესე იგი, რატო მოდიოდა მაგდენი აქაც? საჭმეს ვაკეთებ. კარონკა აქაც არის და ნუ იქაც მეტი არაფერი არ მქონდა. გაზი მაინც მოდიდა ძალიან ბევრი. 50 ლარები და ისა, ეხლა ზამთარში რა თქმა უნდა, ეხლა კარმას რომ ამუშავებდით, მეტი მოდის, მაგრამ ზაფხულშიც ბევრი მოდიოდა, საინტერესო ეგ არის. და დენი ხო საერთოდ მაოცებდა. დენი კიდე უფრო მეტი მოდიოდა ზაფხულში. არ ვიცი, მატორი გვეყენა ჩვენ დიდი და მაგისი ბრალი იყო შეიძლება. აქ კიდე ცა დაბალი გადასახადებია. აქაც იგივენაირად ვიყენებ ყველაფერს. მაშინას თითქმის ჩართული არის ყოველ დღე და გორშიც ეგრე იყო და აქაც ეგრე არის. უთოს დიდად არც იქ ვიყენები და არც აქ ვიყენებ, მაცივარი აქაც არის ჩართული. რა ვიცი, და იქ მოდიოდა ძალიან დიდი გადასახადი. საინტერესოა ეგ ძალიან.
მათე ჩაუწიე, მათე სუ ეს უნდა ვიძა, ხო? ჩაუწიე ეხლავე, რა მაგათი წივილი არ ჭირდება მე, ჩაუწიე. როზე. უყურეთ რა? ხო, და დაბახმაზე შეიძლება. დაბახმაზე შეიძლება უყურო ადამიანმა, გაიგე. ესე. ექვს. შეპი. შეპიდით. თუ შეფთან ხმდით. Ну, დიდი ბინა არის ხარჯიანი, რა თქმა უნდა, ეხლა. ეგრე არის. Да там კიდე პირველი ზამთარი იყო, რომ აუწიეთ ჩვენ ბოლომდე მაგ კარმას. იმიტომ რომ მაგე გამოგიხთავ, ხო, უკვე მაგათ წინილი და დავიდა მაგათ წინილი, შოუტი. მე რა კიდე უნდა ჩაუწიო ის. ყველა ვიდეოს ერთნაირად ხმა არ აქვს. მიხვდი? ექვსზე შეთანხმდით, იმიტომ რომ ის ვიდეო იყო უფრო დაბახმაზე და ესენი წივია კაცო, ჩაუწიე ცოტა. ხუთზე დააყენე და გაიგე ხანიც. ხედა როგორა წივიან, დედას კიდე ხელს უშლი ახლა და გინდა რომ დედა გაანი, მოიცადე, გინდა რომ დედა გაანებინო. ხო, კაი, კაი ბიჭი ხარ, ძიო. ხო, ანუ ერთი წელი იყო, რომ ის შესასვლელი რო გქონდა დიდ ოთახში, იმ ოთახში ოკარები ამოვიხეთ, ხო გახსოვთ? და გავაერთიანეთ სამზარეულოსთან. ეს წელი იყო, რომ აუწიეს და თბილოდა რა შედარებით. ბოლომდე ქონდა აწეული, თორე ისე ძანძნელია მაგ ხელაბინის გათბობა. აი ჩემოთბილებო, კი ეზო კარგია, ბაღი კარგია, ვიღაცამ დამწერა რომ შენო მიჩეული ხარო, რა ვიციო, ჟანაო შენი მიწა გქონდაო და ეზო გქონდაო და რაღაცა და კარგი არიო, ყველაფერი და ხა თბილისშიო, სამოთახიანშიო, რა ვიციო, არ გაგიჭირდებაო. ნახეთ ყველაფერს აქ თავისი დადებითი და ჩაუწიე. ნახე როგორ აწივია. უკვე გავფრაზდი, შენ ზოყო ბრაზდი. ხუთზე. ხო, კიდე ერთიცა, ძალიან წინა, სხვა ვიდეო ჩვენ. სხვა ვიდეო. მე არ მოწესი ვიდეო. ნახეთ ყველაფერს აქ თავისი დადებითი და უარყოფითი მხარეები. მაგხელა სახს. ცხრა თვე არის ჩვენ ქვეყანაში ზამთარი. ცხრა თვე კარმა უნდა ამუშაო და რო არ შეგცინდეს და კარგად რო გაათბო, ძალიან დიდი ფული უნდა. 500 ლარი უნდა, ან 600 ლარი. 600 ლარი უნდა რო გაათბო კარგად, აი რო არ აქციოდეს. იმიტომ რომ იყო ძალიან დიდი ბინა. 120 კვადრატის გათბობა ადვილი არ არის. მაბრაზე. სხვა ვიდეო ჩვენ დე. მომისმინე ჩემს საყვარელს. მითხარ. სხვა ვიდეო უნდა ჩაგდო და დავა წექი წითელს და არა უშავს, ეგ გამოიწო მე რა, თავიდან ჩაგდო. შენში დაგეწოლა. თავიდან ჩაგდი არაფერი. ხო და გიწევს რომ ნახევრად გათბე. ანუ და 9 თვე? ხო. ერთი წუთი 9 თვე ხო პატარა დრო არის. ხო. დიდი დრო არის. არა, დიდი მე გავაკეთე მაწყვეტს. ნახე. დღეს ეს უნდა გავაკეთო, მაგრამ ნახე ძალიან ბევრი კატოფილები აქვს. ანუ თითქმის უ კატოფილია. არა. ყოფს, არა ყოფსო. როგორ არა ყოფს? მაქხელა შემოსავალი ადამიანს რო შეძლო რო გადასახადებში გავუშვათ ხო მთელი ამდენი თვეები გადაიხადო თითქმის 800 ლარამდე გაზში და დენში კარგად გათბე
ანუ მაშინ ცუდი არ არის, რა ვიცი. ეგეთი დიდი საფრთხის ხოლმე. მაგრამ მარტო სამი თვის გულისთვის, ხო? მარტო სამი თვის გულისთვის, ზაფხულში, ანუ ზაფხულში ძალიან კარგი მან. ეგეთი ადგილები. რომ ამხელა სახლში მთელი ზამთარი ციოდეს და სამი თვე იყო მარტო კომფორტულად. თუმცა შაშან არ ამციოდე, ხა ვერ ვიტყვი რომ ციოდა. მაგრამ წინა წლებში ვერ ვაფიქრობდი უფრო. ანუ არა მქონდა ისი აწეული, იმიტომ რომ ის კარები არა მქონდა ჩამოღებული. ფეჩი კი იყო, მაგრამ ფეჩიც მე მგონი ერთი წელი არ ვიხმარეთ წინა წლებში. Ну, ერთი სიტყვით რა, თავისი სირთულეები აქვს ოფისს. ხო და ну ეს სამი თვე კაია და სამი თვე შენ შეგიძლია რომ გადადონ მთელი წელი რაღაცა თანხა და ზაფხულში წახვიდე და ну სამი თვე შეიძლება ვერ ამარა, ერთი თვე კაზაც დაისვენო. აბა რა სიტყვით. აი, ხება ეგრე ძალიან კარგი, თუ შესვლებ და დაისვენებ ზაფხულში. იმის გარდა, თან რო ბავშვებისთვის აქ უკეთესია, მეტი შესაძლებლობებია. ამ ყველაფრის გარდა მე მარტო მოვყევი ახლა ის მხარე, რომ ზამთარში და ზამთარი არის მთელი ცხრა თვე, ცოტა რთულია რა. თორე ხა ზაფხულში ხილი რო არის და ეზოში რო გამოყვა, რა თქმა უნდა მაგას არაფერი არ აჯობია და არაფერი არ შეეძლება. შენი ბაღიდან რომ მოწყვეტავე ხლა და მე თან ვწtildeობი ხომ, არც ერთი წელი არ გამიცდენია, სულ ყოველთვის ელემენტარული რაღაცეები მომყავდა ბაღში, აი ძალიან აუცილებელი რაც იყო, კიტრი, პამიდორი, წიწაკა, წამილი, არც ერთი წელი არ გამიცდენია, ყოველთვის მქონდა და თან რო არა წავდი ხო ისე როგორც გასაყიდათ რომ უნდათ და იცი, ეს რა თქმა უნდა ძალიან ძვირფასია. კი, ეგ კი კაია. ბავშვებს რო უწამს აჭმევს ფილსაც და ბოსტნეულსაც, ეგ კაია. ხახვი ის საფაზე არ დაუჭრი. ესე უფრო მიადვილდება და უფრო სწრაფად გავაკეთებ. ბადრიჯანსაც ესე დაუჭრი. საზამთრო რო არ ვაჭამი გუშინ. მოჩენე. ვარ ერთ პატარა რაღაც წინც კარგი და შეიძლება ყოველ გიკმინა. ანუ შევამჩნიე რაღაცა აქ გამომაყარა ერთი ორგან და საზამთროს დავაბრალეთ. გიასაც გამოაყარა ერთი რამდენიმე წინც კარგი ხელზე. და იმიტომ არ ვაჭამეთ და მეც ხარ დამისწო ეხლა. იმიტომ იძახის მათე და არა ეგ არ არის. მაგრამ გამიარა. მეტი არა მაქვს, ერთი ორი ცალი იყო და მორჩა. არ მომიმატა ან.
არის ესე ჩემოთვილებო? ვინცა იგრძნობს თავს კარგად, იქ უნდა ვიცხოვროთ. ასია. დიაიძახის, თუ აქაც არ ვიგრძნობ თავს კარგად, თუ იქ ვიცხოვროთ, სადაც კარგად ვიგრძნობ. თუმცა რა ვიცი, ჩვენ მოგწონს საჯერჯერობით, კარგად ვართ ძალიან და. ხო, იმიტომ არ უნდა იცხოვრო ერთ ადგილზე და აი ალბათ სადმე გინდა გადასვლა და არ მიდიხარ ვიღაც არა სიტყვის, სხვა რა სიტყვის მაგითო არა. საერთოდ მაგის გამო არაფერი არ უნდა მოვითმინოთ, ანუ ვიღაც არა სიტყვის. ზოგი ძალადობის მსხვერპლია და ვერ მოდის რა გოგოებზე მაქლაპარაკი, იმიტომ რომ ვიღაც არა სიტყვის. ეს შენი ცხოვრება არის და ვიღაც არა სიტყვიზე არ უნდა იყოს რა დამოკიდებული. ისინი კარგად ცხოვრობენ, ბედნიერად გრძნობენ თავს რა. ანუ ისინი ძალიან კარგად გრძნობენ თავს და რა ვიცი ახლა მე ვიღაც არა სიტყვის მაგის გამო რომ იქ ვიცხოვრო სადაც არ მომწონს. ანუ ოჯახში ვიღაცა შეურაცხყოფას მაყენებს თუნდაც ქმარი ძალადობს ჩემზე, ცემა ავიტანო იმის გამო რომ ვიღაც არა სიტყვის. ეს რა ვიცი რა. არა გონია მე სწორი. არაფრის დიდებით. სწორი კი არა, არაფრის დიდებით არ უნდა მოითმინოს. არავინ ესეთი რაღაცა იმის გამო რომ ხალხი რა სიტყვის. ხალხი ყოველთვის იტყვის, ადრე სამბობდა და ეხაც იტყვის და მომავალშიც იტყვიან. შენ შენი ცხოვრება მოიწე. შენი ყავი ბედნიერი. აი ესია, მე ასე ვფიქრობ. და მაშინ თვითონ აიტანონ და უშვათ თუ რამე სიტყვიან არა შენ ადგილზე თვითონი ცხოვრონ, ანუ ის ცემა ძალადობა და შეურაცხყოფა თვითონ აიტანონ, აბა თუ ეგ ეთიადვილი არის. ამიტომ ჩემოთბილებო. ვიღაც არა სიტყვიზე არ უყოთ დამოკიდებულები. ჩვენ როგორ ვიქნებით კარგად და სადაც ვიქნებით? ხო, იქ ვიცხოვროთ და იქ ვიყოთ. აი ესე. ეხლა ამას დავდგა. სანამ გიამოვა საჭმელი გავუკეთოთ. თორე მოვა ეხლა მშიერი ნამუშევარი. დაღვილი. დავდგი. ეხა დანარჩენები ამ ერთად გავრიცხავ, მივალაგებ, მოვალაგებ. Ну, რა თქმა უნდა, არ დავამთავრე ჩეს ჩემ საჭმელი. პამიდორი უნდა, ვანილი, ნიორი. ვიდეო ძალიან გაგვეწელება. მე გავაგრძელოთ კიდევ. მიყვარხართ ძალიან. მინდა რომ ბედნიერები იყოთ ყველა. და ეს გარკვეულწილად ჩვენზე არის დამოკიდებული. რომ გადავდგათ ხოლმე ნაბიჯში. შეცვალოთ ჩვენი ცხოვრება. თუ არ შეცვლით, უერთნაირი იქნება, რა თქმა უნდა. ასე